Kobuletis municipalitetshi sopel Eghvas mosakhleoba khelisuflebas uquradgebobasa da gulgril damokidebulebashi adenashaulebs. Adgilobroebis tkmit dasakhlebas uamravi infrastrukturuli problemebi aks. Sopeli ar aris gazifitsirebuli da mouzasrigebelia savali gzats aseve problemebia tsqalmomaragebisa da elektroenergiis mitsodebis kutkhitats. Ambobero khelisuflebas am problemebis mogvarebis miznit ar ertkhl mimartes tumtsa ushedegod. Adgilobroebs dges ertiani natsionaluri mozraobis kobuletis organizatsiis tserobis shekhvnen da mati problemebits moisminis. 82 წლის ქალი მიღმა მივდივარ და წყალი მომაქ საღამოს. წყალი არა ჩემთა. დაგეხიდან წემი აქ წყალს. დავრეკე ლეღვაში დავრეკე დურეკა ლეღვაიდან ამოალთო არა მოვდენ. ამოალთ არა მოვდარცეთმა. რამდენი ხანია რაც ეს? აგერ ერთი კვირია ურეკავ არ მაქ წყალი საღამოს ერთი წვეთი წყალი არ მაქ გაზი გააკეთეს არა გაზი არ მოაქ. ხეური რამე გამომიჩდია და ბევრ რამეს კიდე მე მგონია ველოდები. შეიძლება ორი სამი წელი ვიცოცხლე და არ გვარ არაფერ. გერერთი იმას დანებეთავ გაზი გაზის გასავანო თავი. ბალანებზე გვახი გაზი ყიდულობთა მოგვარს მაგრამ იქი რა სოფელი და მოტანა გინდა და ყველაფერი გინდა. 21 საუკუნეში თუ შეიძლება რაიმე კომუნალური პრობლემა ინფრასტრუქტურა აწუხებდეს ადგილობრივ დასახლებას, აბსოლუტურად ყველაფრის პრობლემა აქვს. 4 წელია ინფრასტრუქტურა მოწყობილია ბუნებრივი აირისთვის, მაგრამ ერთი წამითაც ბუნებრივი აირი არ მიწოდებია მოსახლეობას. წყალიც გრაფიკით და თქვენ ხედავთ თუ აი რამდენჯერმე დარეკენ მოსახლეობამ და ამ ელემენტარულ პრობლემას ვერ აგვარებენ, რომელიც ახლა გახეთქილია და იცლება რეზერვუარი, სოფლში და გზა და შუქის პრობლემა, რომელიც მეტი რა პრობლემა უნდა ქონდეს 21 საუკუნეში ადამიანს. მიუხედავად ყველაფრის არაეთქსის მიმართეს ადგილობრივ ხელისუფლებას, მუნიციპალიტეტის მერს ლევან ზოიძეს, თუმცა მათ როგორც ყოველთვის თვილი ცივი კაბინეტებიდან ზაფხულში ზამთარში თვილი კაბინეტებიდან გამოსვლა და ხალხთან ურთიერთობა არ უყვარ.